ახალი წლის პირველი დღეს ქალაქს ხუთი ახალშობილი შეემატა. ზუგდიდის წმინდა ლუკას სახელობის საავადმყოფოში 2012 წელს ოთხი ვაჟი და ერთი ქალი დაიბადა. მშობიარობა რომ ყოველგვარი გართულებების გარეშე ჩაიარა. პირველი იანვარს ხუთი ახალშობილი დაიბადა. ოთხი ვაჟი და ერთი ქალიშვილი, აქეთ ორი ტუმპები. ყველა სულ სავ ახალ წელს დაიბადა ჩვენი ბავშვი 1 იანვარს და ყველას უსურვებს ეძებდნენ. დღემდე დღეს კი დედობის მედლს კიდევ ორი ქალბატონი ეზიარა. ისინი სამშობიარო ბლოკში რამდენიმე საათის წინ შეიყვანეს.